ყაზბეგი. შეხვედრა მარადისობასთან. აქ ბუნება თავის ძალაუფლებას ავლენს. ყაზბეგი, ეს უბრალო მთები როდია. ეს არის ადგილი, სადაც მიწა ცას უერთდება. სანამ ამ სიდიადეში ჩაიძირებით, დაალაიქეთ ვიდეო, რომ ერთად მოვიაროთ საქართველოს ყველა მწვერვალი. შეხედეთ გერგეთის სამებას. ის თითქოს მარადისობასა და წამიერებას შორის არის გამოკიდებული. აქაური ქარი თავისუფლებისა და სიდიადის სურნელს ატარებს. როდესაც მყინვარწვერის მკაცრი მზერის წინაშე დგახარ, ხვდები, რამდენად პატარაა ადამიანი ბუნების წინაშე და რამდენად დიდებულია სამყარო. აქ ბუნება არ არის ფონი, ის მთავარი მოქმედი პირია. ყაზბეგი არ არის უბრალოდ მოგზაურობა. ეს არის განცდა, რომ რაღაც ძალიან დიდსა და ძლიერს შეეხე. ეს არის სიმშვიდე, რომელიც მხოლოდ მწვერვალებზე ისწავლება. თუ გსურს იგრძნო ნამდვილი კავკასიური სული, ყაზბეგი შენ გელოდება. არ დაგავიწყდეს არხის გამოწერა, რომ არ გამოტოვო ჩვენი შემდეგი თავგადასავალი. შევხვდებით მთებში.